koje inicijujemo, obraćaju nam se. Ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატები. გოგი მეშველიანი, კახა უქრიაშვილი და ასევე ბონლისის მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატი დავით შერაზადეშვილი, დაბა კაზრეთისა და სოფელ ბალიჭის მოსახლეობა შეხვდნენ. შეხვედრას ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ბონლისის შტაბის უფროსი ნუკრი ანდრიაძე, კომპანია RMG-ს აღმასრულებელი დირექტორი დავით ბალანჩივაძე და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ნიკოლოზ კარიჭაშვილი ესწრებოდნენ. Კანდიდატები უშუალოდ გაესაუბრნენ ხალხს, მოისმინეს მათი პრობლემები და ერთად განიხილეს გადაჭრის გზებიც. მოსახლეობა მასობრივი დასწრებითა და ავოციებით ნდობა გამოუცხადა მომავალ არჩევნებში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს გუნდს და წარმატება უსურვა. უამრავი ადამიანია მოსული, ეს იმას ნიშნავს, რომ ხალხს აქ მოლოდინი უკეთესი მომავლის აქვს. იმედი რომ მეც და სხვა კანდიდატები, გამგებლის კანდიდატი და ჩვენი გოგი და მიშველიანი ერთად ვიმუშავებ და გადავჭრით იმ პრობლემებს, რაც არის აქ. ჩვენ უკვე ვიცით რა პრობლემებიც არსებობს, გვაქვს აღრიცხული და ნაწილის გადაწყვეტა უკვე დაწყებულიც გვაქვს. იმედი მაქვს, რომ სულ რაღაც ერთ წელიწადში, ორ წელიწადში თუ რამე პრობლემა არის კაზრეთში და ბალიჩში ყველაფერს დაბაკაზრეთი მოგეხსენებათ, რომ არის ერთ-ერთი გამორჩეული დასახლებული პუნქტი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ბოლნის ეკონომიკის გუნდია. აქ ცხოვრობს საკმაოდ შრომელი ხალხი, რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საკმაოდ რუპირებებში ახერხებდა ჩვენი ეკონომიკის მთავარი პოტენციალის საწარმოების RMG გოლდისა და RMG გუგლის შენარჩუნებას. რთავარია ამ საწარმოებას ეს კრიზისი გადაიარა. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს დასახლებები მაქსიმალურ ხარდაჭერას აღმოუჩენენ ჩვენს კანდიდატებს. განწყობა ძალიან კარგია, მოსახლეობა ძალიან კარგად ღებულობს ამ კანდიდატებს და დარწმუნებული ვართ, რომ არჩევნებში დიდი პროცენტით გავიმარჯვებთ. თუმცა ჩვენ ყავს ღირსეული კანდიდატები. საარჩევნო კამპანიის ფარგლებში დღეს ვიმყოფებოდით დაბა კაზრეთში, სოფელ ბალიჩში, შევხვდით მოსახლეობას, კიდევ ერთხელ გავიარეთ და უფრო სიღრმისეულად განვიხილეთ ის პრობლემები, რომელიც აწუხებს ზოგადად დაბას, დავსახეთ პრიორიტეტები, აუგუთქვით, რა თქმა უნდა, დახმარება და იმ საჭირო როტო საკითხების გადაწყვეტა, რომელიც მრავალი წლები არის უკვე ამ დაბას აწუხებს.